დავბრუნდით ყველაზე საინტერესო თემით. კვლევები საქართველოს დაკარგული ისტორიის შესახებ, რომელიც არასდროს გაჟღერებულა. ჩვენი სტუმარი სამეცნიერო კვლევითი ცენტრის ახალი ხმის თავმჯდომარე დავით თორდია. მოგბრძანდით ბატონო დავით. რაც კი ჩვენი მოდგმიდან დღემდე გაგვაჩნია და უფალმა დაგვანათლა, ეს არის მისია, მისია კაცობრიობის წინაშე. ახლა როგორ არის? როდესაც ღმერთი კონკრეტულ ადგილას აკეთებს აჩენს ედემს, ხო? ხო, სვანერი მიდგომით შეიძლება მთელი დედამიწა არის, შეიძლება კიდე ასეც არის, ხო? მაგრამ არის კონკრეტული ადგილი სადღაც ედემი, ხო? ახლა მოდი ასე დავფიქრეთ. თუ იცის ეშმაკმა და ეს სატანამ, ხო, სადაც არის ეს ედემი, ხო? სხვაგანს არ სადარწავა, ხო? კონკრეტულად იქ დაждდება და იქ შეუშლის ხელს, სადაც ედემი გაჩნია. საქართველოშია ედემი? კი ბატონო. ჩვენ ახლა ედემში ვცხოვრობ. კი, აჯერჯერობით ჯოჯოხეთი ამან უნდა გარდაიქმნას. ანუ არის ედემი თუ არ არის? თუ ეს ჯოჯოხეთი უნდა გადაიქცეს ედემად. არა, ედემში ჩვენ ვცხოვრობთ. დიახ. ფიზიკურად, მაგრამ სულიერად აზრობა ჯერჯერობით ჩვენ ჯოჯოხეთში ვართ. ეს ედემი როგორ დავინახოთ? ეს არის სიკვდილის პერიოდი. ამას უნდა გონების გაბრწყინება. იმას რასაც ვეძახი ჩვენი ბერის გაბრწყინება, ზიბრის გაბრწყინება არ მოხდება და ვერ მოხდება თუ ადამიანებს გონება არ გაუბრწყინდებათ. ეს არის სიკვდილის პერიოდი. დღეს რასაც საქართველოსში ხედავთ, ეს არის კვდომის პერიოდი. დღეს მკვდარია საქართველო. ჩემი ორგანიზაციის შექმნით მე ვცდილობ შეკრიბო ის ხალხი, რომელსაც არ ექნება იქ სვანია, მეგრელია, აჭარელია, კახელია და აი მის როგორც ეს ხალხი დაეხმარება ერს გამოგვიძებაში. უნდა შევძლოთ, უნდა შევძლოთ. ყველანაირად შევისლებით, რომ შევძლოთ. ამ 3 მილიონ ნახევრიდან სადღაც 10000-მა ადამიანმა რო გაიღვიძოს, ხო? მე ეს უკვე გადამდები ხდება ეს ავტომატურად და მე ყველა დაიჯერებს. ვართ ახლა გეტყვით გარიჟრაჟის პერიოდში. ბატონო დავით. გარიჟრაჟის პერიოდში. მის გამო მე მინდოდა ამ განცხადების გაკეთება, რომ ამ 27 წლის განმავლობაში ის რაც მე ჯვარი ვზიდე დღემდე, მეტყობა, ну, ჩემი საქმე ჯერ კიდევ გავაკეთე, მაგრამ ჯერ კიდევ ბევრი მაგასაკეთებელი, აი ამიტომ პარეხან ბოლომდე მივიტან ამ ჯვარს და ხალხისათვის საჭიროა რაღაცა სტიმულის ან ნიმუშის მიცემა და მე ეს გამიკეთებია მანამდე მალულად, მაგრამ დღეს ახლა გავაკეთებ ღიად, ასე ვთქვა და მოფიქრებული მქონდა ასეთი რაღაცა, რომ ავდგები ჩვენი ასე ვთქვათ მთიანეთიდან სვანეთიდან და ფეხით დავიშვები თბილისისაკენ. თბილისისაკენ. ამ აქციას სახელად ერქმევა იბერიის გაბრწყინებისათვის. და გზადაგზა მე გავახმოვანებ ყველაფერს, მოგცემთ ინფორმაციას, ჩავერთვები live რეჟიმში და მექნება თქვენთან კონტაქტი. მაგრამ გთხოვთ თქვენს დახმარებას, გვერდით დგომას, თანადგომას და რა და როგორანაირად. ესე იგი, თქვენ აქ ვინც ახალ ეხა ჩემი მეგობრები, ან თბილისში ჩავიდოდე, უნდა გაახმიანოთ ეს სიტუაცია, ვინაიდან ჩვენ სხვა ორბიტა არა გვაქვს, ვინაიდან ეს ორბიტა და ეს არენა მოედანი ასე ვთქვათ ვირებს აქვს დარჩენილი და ვირის ყურყნის მეტი არაფერი არის მის ტელევიზიებში და ვისაც ესე იგი კულტურის კითხვა, კულტურაზე თუ რამე კითხვა არის, უზნეოს ეკითხებიან, თუ სამართალზე გინდა დამნაშავეს ეკითხებიან. Ну, ასეთი ის არის ელიტარი და მაშინდრებელი, მაგრამ რო არ დარჩეს ხმა ღაღადებისა შინა, ამიტომ ვითხოვ თქვენს თანადგომას და ეს იქნება ჩვენი ერთგულების და თანადგომის წელი 2018 წელს, წლის ბოლოსათვის ბევრი რაღაცა გაკეთდება, ასე ვთქვათ, და ბევრი რაღაცას მივალწევთ, მაგრამ გასაკეთებელი კი წინ იქნება, მაგრამ ეს იყოს დასაწყისი. ჩვენ უკვე დავიწყეთ 2017-ში. 18-ში ეტაპობრივად წელიწადზე ყოველთვის რაღაცები უნდა გაკეთდეს. მე ვიცი სანამდე რაც უნდა გავაკეთოთ, მაგრამ ამ წინას ვერ ვიტყვი, რა თქმა უნდა. აი ამიტომ ისაც არ ჯერა გაიარეთ. და ნუ ხარ და ის სისხლის მიერა და რაღაც იმად სენივით უნდა გაკეთოთ, კიბოსავით მოუშორებელი რაღაც საკუთარი ქვეყნისა და კეთილდღეობის ინფორმაციული ანტი ის როგი რადაი როგი ყენია ტვინში, გამიგეთ? იმიტომ რომ მე რასაც ვამბობ ახლა, თუნდაც მე რასაც ვამბობ, ეს ახლა რომ დავისვაგ ნებისმიერი ეროვნების, თუნდაც ეს ბერძენი, ებრაელი და სომეხი, ხო? ასეთი რაღაცები მე 1000-ით კი რომ მოუყვე იმისი დასტური, რომ ღვთისმშობლის ცელხვედი ქვეყანა და ქრისტეს ცელხვედი ქვეყანა, ეს საქართველოს თქვენი ქვეყანაა, ბატონო და ასე მეთქი. დღეს მე ვარ 59 წლის, ხო? 59 მეტრიან ზეგს დამიდგანა სიცოცხლეში ვე.
და აქ რო კოსანს დამიწყებენ, ფეხის დიდამდე ჩამყვებიან. და აი ესეთი რა გჭირთ, ესეთი თქვე ქართველებს, ვიცით ახლა მე კი ვიცი რა არის ამის მიზეზი და ეს ყველაფერი რომ ეს კიდევ ის მიზეზია რომ ჯერ კიდევ ბარაბაში ხართ რა. იმ ბარაბაში სადაც ზვიადმა მის არჩევანი ერს, რომელიც მსოფლიოში არ მომხდარა, არცერთი მეფის და არცერთი პრეზიდენტის ხელში, არცერთი მეფისა და პრეზიდენტ პირისაგან არ გამოსულა ასეთი არჩევანის მიცემის უფლება ხალხისათვის ქრისტეს შემდეგ. და სწორედ ზვიადმა გაუკეთა ასეთი არჩევანი ხალხს. ამოირჩიეთ ხალხმა გზა ქრისტეს თუ გზა ბარაბასი და რომელი ამოირჩიეთ შენ ვირადიცით ყველა მერდა. თუ არ იცით კიდე, აგერ არის მტყარი ბატონო და იჩქონ პალავეთ რამდენი ზგინდათ, ხო? და ვინცაც იცის და ხვდება ამას, მაშინ ამის პასუხი ეგრევე დევს მაგიდაზე, თუ რა გჭირს დღეს. გამიგეთ რაც გეუბნებით. ამიტომ ჩვენ გიყურებს თენი მსოფლიო და ჩვენ უნდა გავაკეთოთ ის ნაბიჯი უნდა გადავდგათ, რომელსაც ჩვენ განითხოს თავად უფალი ღმერთი. ჩვენ სხვა შანსი არ აგვაქვს. დედამიწის სურზე ჩვენი მშველი არის მხოლოდ უფალი ღმერთი. გაგიკვირდება და რაღაცნაირად, მაგრამ ამ ძალას ვინც არ იგზნობს და არ იცნობს, იმის ძნელია ამის ახსნა და მითუმეტეს იმ ინფორმაციას, რასაც მეუფლობ და კიდევ სხვა ჩემი მეგობრები და ასე შემდეგ. ეს თქვენ წარმოგიდგენთ ხა შეკრებილი რამხელა ძალა და რამხელა ბირთვი იქნება. ეს იქნება იგივე ატომი და აი ამ ატომს კაციშვილი ვერ შეეწინააღმდეგება. აი ამიტომ ვთქვით თანადგომას, მე უკვე ხვალიდან, ანუ ხვალ არის 20 მარტი, ყველიდან მივდივარ მესტიაში. აქ უნდა იყოს სადღაც მე გათვლილი მაგ როგორც დავიანგარიშე, სადღაც პირველ ეტაპზე რაღაც სერიოზული რაღაც გავაკეთოთ. მინიმუმ 40000 ლარი. 40000 ლარი შეგროვება საქართველოს საცილო იმის ფონზე, რაც ხდება დღეს საქართველოში და როგორი არის როგორ გითხრათ, მე კიდე დავდებ ანგარის ალბათ ამ საღამოს და როგორც გითხარით, თქვენგან ვითხოვ თანადგობას მეგობრულს, ძმურს, დაძმურს, დედაშვილურს, მამაშვილურს, ყველანაირი და ვინც კიდე პასიურობს, გთხოვთ რომ მიიღოთ მონაწილეობა, იმიტომ თქვენ ჯერ აზზე არ ახართ, ღმერთმანი მართლა აზზე არ ახართ, რამხელა სიმდიდრის პატრონები ვართ. მე რომ მქონდეს გეუბნებით ის საშუალება, მაშინ ისე სასწაულებს და უბრალოდ წარმოდგენაც არ აგად, ისე უბრალოდ იმდენი ინფორმაცია მაგ რაღაც რომელსაც დღეს ვერ ვამბობ, იმიტომ რომ ცხენი არ ამყავ შეკაზმული, ხო, გამიგეთ რასაც ვამბობ. ეს მოკლედ წავედი მე და ჩაგერთებით ყველან ზეგ მაინც დილიდან. ასე რომ იყავით მომლოდინე რეჟიმში და მოემზადენ იმისათვის რომ რაღაცა შევწვალოთ ამ ქვეყანაზე. თქვენი აჟიოტაჟის ზატეხვა იქნება გარანტი იმისა, რომ გავიდეთ სადღაც სალაპარაკო არენაზე და ეს ვირების ადგილები ბედაურებმა დავიკავოთ. გამიგეთ. თუ გინდათ ისევ ასე ვირებს დარჩეთ მოედანიდან, სულ ასე ყოროყინი ისმოდეს საქართველოში. მაგრამ ვეცადოთ ისეთ ხალხზე გავიდეთ, რომ დავაჯეროთ და რაღაცა ჩავადებიოთ ამ საქმეში, რომ გავაკეთოთ ყალინდელი დღისა ჩვენი შვილებისათვის სამომავლო საქმე, რომელსაც მოყვება იბერიის გამწყნება. ეს იქნება დიდი დღე. აი ამიტომ ვემზადოთ ამ საქმესაც. კარგით, ახლა გამოგემშვიდობებით. ღმერთი იყოს თქვენი მფარველი, მაგრამ კიდევ ვამბობ, კიდევ ჩვენ უნდა გავაკეთოთ ისეთი რამ, რომ ღმერთისაგან დავიმსახუროთ შენდობა. მეტად, მეტი ჩვენ არაფერს არ ოხედავთ. ჩვენი ქვეყანა უკვე უღმერთოდ არის დარჩენილი. რატომ? იმიტომ ბარაბაში ვართ, ჩვენ ეს ავირჩიეთ. და თუ გინდა ახლა მოტრიალება, ჩვენ უნდა შემოთ საკუთარ ძალას უნდა დავაი მიუნხაუზენით უნდა ამოვიყვანოთ ამ ჭაობიდან. საკუთარ უნდა ისეთი ძალა უნდა მოვიკრიბოთ და როცა დაგვინახავს ღმერთი, რომ ჩვენ კიდე რაღაცას წვალობ და ჯახიროთ, რომ გვინდა მისკენ შემოვლა, აი მაშინ ნახეთ თქვენ ღმერთის წყალობა რას ნიშნავს. კარგად ზანდებოდეთ, დაგემშვიდობებით და ყველა მაქსიმუმზე ჩაგერთვებით ლაივ რეჟიმში. მე კიდე მისურვებთ კეთილი მგზავრობა.
ცოტავი ბადე სადაც გამიხარებია ეს მთიანი ჩემი მხარე სადრფოსავით მყარებია და ოშკო სვანეთის მშვენე ბალგად მამდირალო მაღლითა ურთხეული ხარ შვიდ გზისა ამარ მეფისა მადლითა და ვანარი ვანარა ვანარი ვანარა ვანარი ვანარა ვანარი ვანარა ვანარი ვანარა ვანარი ვანარა ისევ ფეხზედ გასვანეთი როგორც ვაჟკაც დაწესია აუტეხელი ლენტეხი დაუჩოქა ვიმესტია და ვანარი ვანარა ვანარი ვანარა ვანარი ვანარა ეთნალა ვიმეშტე გოჯარა წახვა ბარი გურხუნჯაის უცხილი წიმუცხი აირმეი ხოჩალი გუშვეშვანის და ისტებავჟი ჩაქში ხვიგნი შვანიალამ ზურსკლხიდ ლოქნე ჩვენ მადრად ხოჩა შვანარ ჩუვემ მადრა ისკვერირდე და ვანარი ვანარა ვანარი ვანარა ვანარი ვანარა ვანარი ვანარა ვანარი ვანარა გამარჯობათ მეგობრებო. დღეს არის 21 მარტი. ვიმყოფებით ბესტის ცენტრში. დილიდან გვინდოდა ჩართვა, ასე ვთქვათ, ლაივ რეჟიმში, მაგრამ მოხდა ისე, რომ სვანური ტრადიციები ვერ დავარღვიეთ. გზადაგილოცე, შემდეგ გზადაგზა შემოგვირდა წმინდა სეტის სახელობის წმინდა გიორგის ეკლესიის მამამთავარი მამაო გიორგი, რომელმაც იგივე გზადაგილოცა და ახლა ჩვენ ამ წუთიდან ვიწყებ მსვლელობას, ასე ვთქვათ, და მინდა გითხრათ საქართველოს, რომ ვინმეს ბიბერის გამწყნება თუ გონიათ, რომ ლამპიონებით განათებული საქართველოა, ძალიან ცდებით. ამიტომ ბიბერის გამწყნება არის ყოველი თქვენთაგანის გონების გაბრწყინება, მაგაზია ნათქმანი სწორედაც, რომ გონება გაუნათდაო ადამიანს, და თუ გინდათ ნათელი გონება და გონების გაბრწყინება და მისვლა იქამდე, რომ იბერია გაგვიბრწყინდეს, მაშინ ყველამ რაღაცა თითი უნდა გავძრათ, ილიასი არ იყოს ჭავჭავაძესი, და მივაღწიოთ იმას, რომ მართლაც და იბერია გავაბრწყინოთ. ეს საწყისი ეტაპებია ჯერჯერობით. და მე ჩემის დავანონსე უკვე, რითაც პრაქტიკულად უკვე ვიწყებ, თუ ვინმეს რაღაცა სჭირია, რომ მაგალითი ვინმეს ვანახო და რაღაცა, აუცილებელი არის ყველამ მერასას ვაკეთებს ის გააკეთოს, მაგრამ იცოდეთ, რომ საქართველო არ არის საიდანღაც მოსული ქვეყანა და საიდანღაც აღმოცენებული ხალხი, ეს ჩვენ ვართ ღვთისმიერი რჩეულიერი, რომელიც არაერთხელ დაიმტკიცებია და განა არა მარტო მე, არამედ ბევრს კიდევ, მაგრამ მე ჩემს მისიას ვაკეთებ, ყველა თავისას მისიას გააკეთებს, მაგრამ ერთობლივ ჯამში რომ გავაკეთებ, ყველა ერთად ეს იქნება მაშინ მიღწეული. ასე რომ გზადაგზა კიდე შემოგეხმიანებით. აგერ ჩემი მეგობრები, ეს არის ზაზა ხუბუა, ქრისტიანული პიროვნება, ბატონი ზობიზონ ჩკადუა, სწორად მეკავია ზობიზონ ჩკადუა, ხაისმის პროცესი პიროვნება და მამა გიორგი სეტის მდაგები სახელობის გამომთავარი. აბი ბატონ, მოძენ იგი ბატონ. ამას გზა დაგილოს. ხარ ზუგევარ, ნაიალაღარ ზრქით, მიწასავ ჩხვერ, ბუბუნებ. ღმერთო, სამშობლო მიწოცხლე, ძინარიც იმას უდუდუნებ. საგმობიც ვიყო, ქეცალხრი, თავი დიდარი მგონია, ისეთი თქვენმაც მუბამა ჯერ არვის გაუგონია. საწყალთ საწყლობა რომ ესმის იმათ, ვარამზევ წუწუნებ. არც რო სუსაქმო არა ვარ, მუდამ კოწიწობ, ჩუჩუნებ. ცოტა მაქვს, ცოტას ვჯერდები, ბეჩავთაც გაუზიარებ,
სიკეთისათვის სიკეთეს არავის დაუგვიანებ. ავის თქმით, ავის ქცევითა გულს არვის დაუზიანებ. ხარზუ გევარ, ნაიალა ღარს რქით, მიწასავ ჩხვერუ ბუბუნებ, ღმერთო, სამშობლო მიცოცხლე მძინარიც, იმას უდუდუნებ. საწყალთ საწყლობა რომ ესმის, იმათ მაგიურად უწუწუნებ. ხანდახან ჟინი ამიღებს სიმღერას დავაგუგუნებ. ხარს გევარ ნაი ალა ესე ჰითმიწასავ ჩხერუ ერთა სამშობლო მიცოცხლე სინარეც ამას უდუდუ მისთვის არ ვუმღერ რომ ვიმღერო ვით ფრინველ მაგარეკა არა მარტო ტკბილ ხმებისთვის გამომგზავნა ქვეყნებიცა მე ცამნიშნავს და ერი მზრდის მიწიერის ციერსა ღმერთთან მისთვის ლაპარაკო რომ წამოსვლა წინაეს დიდის ღმერთი საკურთხევლის მისთვის ღვივის ცეცხლი გულში რომ ერის სამოძმედებო ჭმარსა სიხარულში ერის წყული მაჩნდეს წყლულად მეწოდეს მის ტანჯვით სული მის ბედით და უბედობით და მე დაგოს მტკიცე მაშინ ციდამ ნაპერწყალი თუ აღმიფეთქს გულში ცეცხლსა მაშინ ვიმღერ მხოლოდ მაშინ მოვსმენ ვერსაც ტანჯვის ცხლებს Hey!
ის კი არ არის ბიჭობა, როს გამაგრებდნენ, ხმაგრობდე. ბიჭს მაშინ დაგიძახებდი, თავისთავად ახვარგობდე. არც ის მგონია ბიჭობა, ვისაც ერევი არჩობდე. ბიჭს მაშინ დაგიძახებდი, რომ სხვის დამრჩვალსაც სწამლობდე. მითხარ, ვის უთქვამ ბიჭობად, დამჩაგვრელებსაც წყალობდე. აბა ბიჭობა ის არის, დაჩაგრულთათვის წვალობდე. არც რა ბიჭობა ეგ არის, მაძღარი ხმღერდე, ხქალობდე. თავი მოჰქონდე სხვებზე და დამის გამო გუცხოვარობდე. გოსნობას არ ვისაცლიდე, მუდამ ჰკვეხდე და სცხარობდე. ბიჭს მაშინ დაგიძახებდი, მშიერ მწყურვალიც ჰგალობდე.